მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. Მადლობთ, რომ გვითმობთ ყურადღებას. Მე გახლა ვარ თენგიზ დიხამიჯია, ეროვნული მოძრაობის ძველი გვარდიის წარმომადგენელი, უზენაეს საბჭოს წევრი, დამოუკიდებლობის აღდგენის აქტზე ხელისმომწერი და კონსტიტუციაზე ასევე ხელისმომწერი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ქართულ ტელევიზიას, რომ მოგვეცა საშუალება, ახლა უკვე მესამედ გამოვედი თქვენ სცენაზე და ახლა უკვე გამოვედი სერიოზული ძალიან ესეთი პროექტით, რომლის სახელწოდება არის საქართველო გუშინ დღეს ხვალ. ეს ესეთი თემა არის თვითონ შინაარსობრივად უნივერსალური და თითქმის ესეთი ყოვლისმომცველი, რომლის ინიციატორები არიან უზენაეს საბჭოს, ასე ვთქვათ, წარმოადგენლები, ათეულობით არის ესეთი ადამიანები, რომლებმაც მე მთხოვეს, რომ აი ამ სახელწოდების, ამ შინაარსის, ამ დატვირთვის და ამ სტრატეგიული იდეებით გაგვეზიარებინა თქვენთვის და მოსახლეობისადმი წარმდგარი ყავით შესაბამისი პოზიციით. მოგახსენებათ, რომ უზენაეს საბჭოს ეროვნული მოძრაობა ეს იყო საკმაოდ დიდი ისტორიული მოვლენა, რომელმაც უკვე დაწერა თავისი დიდი ისტორია, თავისი აღმავლობით, თავისი დანაკარგებით, თავისი მსხვერპლით, თავისი თუნდაც თავისი შეცდომებით, ცდომილებით, მაგრამ ეს არის ჩვენი განუყოფელი ისტორია, რომელმაც დააგვირგვინა თავისი მოღვაწეობა უზენაეს საბჭოზე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენით და 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის გამოცხადების საფუძველზე, რომელიც შეწყდა ბარბაროსული საბჭოთა იმპერიის შემოტევის შედეგად, ჩვენ აღვადგინეთ ეს 9 აპრილს 90 წლისას და ამის შედეგად გავხდით უკვე სამართალ, ასე ვთქვათ, სუბიექტი და მოხდა მთელი რიგი ქვეყნებისგან ჩვენი აღიარება, როგორც ასეთი. აი ეს პროცესები მთელი თავისი კიდე გიმეორებთ აღმავლობით, სადაც მოცემულია დამოუკიდებლობის აქტს წინდრა უძღო და რეფერენდუმის ჩატარება 31 მარტის საფუძველზე, ქსურ თუ არა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა, უდიდესმა უმრავლესობამ დაუჭირა მას ხარი. ჩვენ ამაყები ვართ ამით, რომ ამხელანდობის მანდატი, ასე ვთქვათ, მივიღეთ და ისე შეგვეძლო გამოგვეცხადებინა როგორც გამარჯვებულ პარტიას, მაგრამ ჩვენ მოსახლეობა შევეკითხე და დიდი ლეგიტიმაცია მივიღეთ. ამის შემდეგ დაგვირგვინდა ეს 9 აპრილის, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადებით და დაიწყო, ასე ვთქვათ, ახალი ეპოქა. ეს იყო ურთულესი პერიოდი საბჭოთა კავშირის დემონტაჟის პროცესი, რომელიც ურთულესი იყო, სისხლიანი იყო. ჩვენ კარგად ვიცოდით, რომ საბჭოთა იმპერია ესე ადვილად არ დათმობდა პოზიციას და შეეცდებოდა ყველანაირად უკვე ახლა ჩამოყალიბებულ რუსეთის ფედერაციას, სადაც შემდგომ ელცინი გახდა, მოგეხსენებათ, პრეზიდენტი და როგორც კი სამმა რესპუბლიკამ, ბელორუსმა, რუსეთმა და უკრაინამ გამოაცხადეს დამოუკიდებლობა. ამის შედეგად უკვე საბჭოთა კავშირი სამართლებრივად დაშლილად გამოცხადა და გორბაჩოვმა თავისუფლება მოსილება, როგორც სსრკ-ს პრეზიდენტმა შეწყვიტა, ასე ვთქვათ, თავისი უფლება მოსილება. დაიწყო ახალი ხანა, ახალი ეპოქა, თავისი გამოწვევებით, დაუნდობელი თამაშის წესებით და ამ პირობებში ვიყავით ჩვენ მოხვედრილები, მოგეხსენებათ, და თვითონ დასავლეთის პოზიციაც ერთგვაროვანი არ იყო, ერთის მხრივ ის კი გვაღიარებდა, გვაღიარა როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა ჩვენი სუვერენიტეტი, თუმცა მეორეს მხრივ ის ცდილობდა, რომ გარკვეულწილად საბჭოთა კავშირი და ეს რუსეთის, შემდგომ უკვე რუსეთის ფედერაციასთან რაღაც ჩვენს მხრივ და კომპრომისული, ასე ვთქვათ, ცვლილების პროცესები ყოფილიყო, რომელიც ძალიან ტკივნეული აღმოჩნდა
Da, sabolod, ჩვენ აი ამ რუსეთის მიერ რეაქციული პოლიტიკის შედეგად, მისი დამპყრობლური პოლიტიკის შედეგად, რომელიც დღესაც სახელზეა, აღმოჩნდით ასეთ გახვეული ასეთ სამოქალაქო ასე ვთქვათ ომებში. Ხედველობაში მაქვს ყოფილი სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთის თემა გახო განსაკუთრებით იქ უკვე ფართომასშტაბიანი დაპირისპირება იყო. Ai am procesul de zvârfasul megobrebo, me minda, Davidsko, aset cu atât, cicali, kidevi me urob, ce mi megobrebi zda, kidevi ahlublebi zda, uzene je sapče, ce ni kolege bi zda, daži ne buli tholnit da survilebit, rom ausahot kuela iz fundamentalori sakethebi, iz moulenebi, rom li se nazeda cidga kuekana. Ეს საკმაოდ ისეთი ეკლიანი გზა იყო, ძალიან ეკლიანი გზა იყო, რომელიც შეერ შემთხვევაში რაღაც გაუთვლელ პროცესებთან იყო. Თავი იჩინა ის, რომ ჩვენ სახელმწიფოობა დიდი ხნის შეწყვეტილი ჰქონდა და პოლიტიკური კულტურა საკმაოდ დაბალ დონეზე ჰქონდა, გაუტანლობა და ასე შემდეგ ბევრი იყო ცდომილებები და ყველა ნიუანსის ამ ყველაფრის გათვალისწინებით მე მინდა აი ამ პროექტში განსაკუთრებით პირველ ნაწილში, რომელიც ეხება გუშინ, რომელიც ჩვენი წარსული არის განუყოფელი და რომელიც გადაჯაჭულია პირდაპირ დღევანდელ დღესთან და მომავალთან, აი ამ საკითხებზე როგორც სარკე, ასე ვთქვათ, ხო, რომელიც ისეთი ადამიანები მოიწვიო, რომლებიც აი ამ სათავეებთან იყვნენ, საჭესთან იყვნენ, ახლომახლო ტრიალებდნენ და საკმაოდ გავლენაც ჰქონდა და შეერ შემთხვევაში საბედისწერო შეცდომებს დაუშვით და ეს თვითონ უკვე ისტორიამ განსაჯოს და თვითონ მაყურებელმა თუ როგორ გავართვით თავი ჩვენ ამ ისტორიულ ამოცანებს თუ დავკვეთებს და რა სახის შეცდომები და რა აღმავლობები იყო. Aia mi se de gat, mi-e mida, kidevi mi-e ore, karebi, gauhsna, upirele scole sa, uzene sapjo, starumat genlebi, romlebis, certi de, erti ase uze mete jarit, socali, beuri madgane, sakmo otiset, robot fizicura, psihologiura, ideologiura, sakmo ot kark forma și ea, se tkvat, da, mi-e mida, iseni mu uicuju, auzile blat, karebi hiari, velastuis, ну, რა თქმა უნდა, ახლა თამაშის წესები დაცული უნდა იყოს და კორექტულობით და ესეთი მიუკერძოებლობით მე ვთხოვთ ყველა მათგანს, ვისაც მოვიწვევ, რომ მათ აი სარკე ასახონ რა, აირეკლონ ეს მოვლენები, რომელიც იყო აი ამ დიადი წლების ასე ვთქვათ განმავლობაში. ყველა ეს იქნება პარლამენტის თავმჯდომარე, კომისიის თავმჯდომარე, მინისტრები, ემიგრაციაში წასული ხალხი არის ძალიან საინტერესო, შემდგომ მართანაც მოხდება ასე ვთქვათ ჩართვა და მაგათი პოზიციის და ეს იქნება რაღაც ერთი რაღაც ისეთი კომპლექსური სურათი თვითმხილველი ასე ვთქვათ ადამიანების რა და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ყველანაირ ისტორიულ დატვირთვას და ზეწოლას რო გაუძლებს და იქნება ესეთ მარადიულ და სამართლიან იდეებთან ასე ვთქვათ შეხებაში და თანაზიარი იქნება აი ამ მოვლენების რა. Სწორედ მოიტანს თავის ასე ვთქვათ სათქმელს. ეს რაც შეეხება აი ამ გუშინდელ დღეს, ასევე აი ამ პროექტში, რომელსაც კიდე გიმეორებ სახელად ქვია საქართველო გუშინ დღეს ხვალ, ну დღევანდელ დღეზე რა თქმა უნდა ახლა ანალიტიკური საკითხები იქნება წამოწეული, იქნება დისკუსიები, ასევე მოწეული ანგარის გასატევი სტუმრები, როგორც უზენაეს საბჭო, ასევე კონსტიტუციაზე ხელის მომწერი ადამიანები, შემდგომ უკვე ეს იქნება ფინანსური, ეკონომიური თუ ის ფუნდამენტალური სასიცოცხლო ინტერესების ასე ვთქვათ კომპლექსი, რომელიც ჩვენ ქვეყანას თან ახლავს და სამწუხარო ჯერჯერობით ღრმა კრიზისში ვიმყოფები და ჩვენი ერთ-ერთი მიზანი არის უმთავრესი, რომ ესეთი შეთავაზები მივაწოდოთ საზოგადოებას და არსებულ პოლიტიკურ თუ საზოგადოებრივ პარტნიორებს, რომლებიც ისარგებლებენ ამით, თანამშრომლებენ ჩვენთან და გარკვეული ზეგავლენის თუ ზემოქმედების შედეგად
მოხდება ასე თქვათ ამ იდეის მაღალ სიმაღლეზე დადება და გარკვეულწილად ასე თქვათ ეს კლიმატი და განახლებული ძალები შემოა აი ამ თამაში რა. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანაც. Guacs, ძალიან საინტერესო ასე თქვათ პროექტები ამ თვალსაზრისით და ეს იქნება საკმაოდ ესე ფართო წრეში და დრო შესაბამისი გაგვაჩნია ყოველ სამშაბათს ალბათ 6 საათზე იქნება ეს გადაცემა და თქვენს ენაზე წარდგება სხვადასხვა ვარიაციები სხვადასხვა ადამიანები და ასევე ხვალინდელ დღეზეც გუშინ დღეს და კიდე ხვალ რაც იქნება აქ გაცილებით რთულად დაგვაქვს საქმე და მე ვფიქრობ რომ აქაც ესეთი კომპლექსური საკითხებიდან გამომდინარე რაღაც პროფესიონალური შეთავაზებები მოგვიწევს საზოგადოებისათვის და ეს ჯგუფი გარკვეულწილად მზად არის სათანამშრომლო საზოგადოებასთან. ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი, რაც კიდე ამ ჯგუფმა დაისახა, ეს არის რეალურად სამოქალაქო საზოგადოების შექმნის ასე ვთქვათ ფუნდამენტი, იმიტომ რომ სამწუხაროდ პარადოქსალურ რაღაცას გეტყვით ზვირფასო მეგობრებო, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოება საბჭოთა კავშირის დროს უფრო ანგარეს გასაწევი იყო და მოქმედებდა ვიდრე დღეს. ეს პარადოქსალურია, მაგრამ ჭეშმარიტებას თვალე უნდა გაუსწოროთ. სამოქალაქო საზოგადოება რა არის? ეს არის ხალხის ნების მიტანა ხელისუფლებამდე და მისი რეალიზაცია. Da, ეს არის ხიდი გარკვეულწილად სამოქალაქო საზოგადოება, სადაც თავრობამ, ხელისუფლებამ და ხალხის მნიშვნელოვანმა ნაწილმა აქ ლაპარაკია სასიცოცხლო ძალებზე, ფუნდამენტალურ საკითხებზე, მოხდეს ამათი ურთიერთგასვლა, გაზიარება და შემდგომ უკვე სახელმწიფო რანგში ასე ვთქვათ მისი გადაწყვეტა. ამ თვალსაზრისით საკმაოდ დიდი პრობლემები გვაქვს. Ვერ ხერხდება ეს თანამშრომლობა სამწუხაროდ და მხოლოდ გრანტები და მხოლოდ ამდაგვარი დამოკიდებულებით, ხო, ფულადე და ამდაგვარი რესურსებით ეს საკითხი არ გადაწყდება დამეჯერეთ. ეს ექვემდებარება კიდევ მეორებ ეროვნული ფასეულობების, რელიგიური ცნობიერების, სამოქალაქო ცნობიერების და ამ კომპლექსური საკითხების ურთიერთ ჰარმონიზაციას. მხოლოდ ამ შემთხვევაში მივახცა ჩვენ სასურველ შედეგს და ეს რომ ახლა დეკემბერში რომ ველოდებით აი ამ სტატუსის მინიჭებას, ეს რეალურად მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ იქნება თუ ეს საკითხები რომელიც ჩამოთვალეთ ურთიერთ ჰარმონიზირებული და ურთიერთ თანამშრომლობაში ასე თქვათ გადავა აი ამ რეჟიმში რა. Акое აუცილებლად მინდა გამოвихმაურო ძალიან კარგ წამოწებას, რომელიც ამ ტელევიზიაშიც და საერთოდ საზოგადოებაში წამოვიდა მთელი რიგი შემთხვევაში. ეს არის ემიგრანტების საკითხი, რომელიც უმნიშვნელოვანესი და ძალიან კარგი წამოწება იყო თვითონ ამ ტელევიზიაშიც გაიჟღერა და არა მარტო ამ ტელევიზიაში ემიგრატების თემა უნდა იყოს ხაზგასმით ვაბობ უნივერსალური ხასიათის, უნდა იყოს ზეპარტიული ხასიათის. ის არც ერთ დაჯგუფებას პოლიტიკურ სახელმწიფო თუ რაღაც არ უნდა მიეკუთვნებოდეს. ეს უნდა იყოს ყველასთვის მისაღები ასე თქვა სტანდარტი, რაც მდგომარეობს უპირველეს ყოვლისა იქ არსებული, იქ სადაც მოგეხსენება, სადაც არიან, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, იქნება ეს იტალია, საფრანგეთი, რუსეთი, მთელი რიგი ასე ვთქვათ ქვეყნები, ხო, გაფანტულები არიან და არა კარგი ცხოვრების გამო, ხო, იზოლებულნი არიან, წავიდნენ თავშესაფარი ასე ვთქვათ, ნახო, ლუკმაპური გადაარჩენონ ოჯახები და კვებონ შემდგომ აქ დარჩენილი ასე ვთქვათ თავიანთი ნაშიერები რა. Მე მივესალმები მათ სულას დიდი თაყვანისმი და პატივისმი და სიყვარულით. ამ ერთი რამე მინდა ვისურვო და ვთხო მათ რა. აი თუ გადავხედავთ აი მაგალითად თურქეთის მაგალითს, აი თუნდაც ჩვენი მოძმე სომხეთის მაგალითს, რისი თქმა შეიძლება ამ შემთხვევაში? იმის თქმა შეიძლება რომ ეს არის
აი მაგალითად თურქეთის პრეზიდენტს ერდოგანს ნათქვა მე აქ სომხეთზე რომ არსებობს ორი სომხეთი ერთი გეოგრაფიული სომხეთი რომელიც არსებობს და რომელიც სამართალს ობიექტია და მეორე უფრო მნიშვნელოვანი ეს არის ემიგრაციული სომხეთი რა და ასე ვთქვათ ამ ორ ქვეყანასთან სხვადასხვა დამოკიდებულება ამ ორ ფენომენთან სხვადასხვა დამოკიდებულება გვაქონდა ეს მეორე უფრო ანგარეს გასაწევია. ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ, ახლა ერდოგანი ამას რო ეტყვის, ახლა მაშინ როგორ არის საქმე, რა სერიოზულად უდგებიან ჩვენი მოძმე სომეხიერი ამ საკითხს და როგორ ახდენენ ზეგავლენას თავიანთ პოლიტიკაზე. რაღა შორს დავიდეთ ახლა პოლიტიკის გეოპოლიტიკას ვერ გავექცევი და ეს ფაქტი რომ თვითონ რუსეთმა შეატოვა შეიძლება ითქვას და აზერბაიჯანს და სომხეთის აზერბაიჯანის და თურქეთის ტანდემმა ყარაბახი დაიბრუნა რუსეთთან ვაჭრობით ეს ფაქტი რა წინასწარ განსაზრული იყო ეს ყველაფერი და აი ამ თვალსაზრისით გაიწერა სომხეთი თავისი გეოპოლიტიკური შეცდომების ასე ვთქვათ გამო ახლა ისინი რა თქმა უნდა შეეცნებიან რომ ყველანაირად გამოასწორონ ეს დაშვებული ასე ვთქვათ შეცდომები და მიაგნეს კიდევაც ამ გზას პაშენიანმა მაგალითად უკვე გადაწყვიტა რომ დასავლეთისკენ მკვეთრად შეებრუნდეს ძალიან მკვეთრად როგორც ასეთი და ამის შედეგად უკვე ფაქტიურად რუსეთის ბაზების არსებობა თვითონ სომხეთში და საერთოდ ამერიკა კავკასიაში, სამხრეთ კავკასიაში, ასე ვთქვათ, უკვე დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. მე არ მინდა ისე გამოვიდეს, რომ სომხებმა ბაზები რუსეთის გაიყვანოს და ჩვენ შემოვაბრუნოთ ისევ. მით უმეტეს ჩვენ გვაქვს სტამბულის ხელშეკრულება, რომლის თანახმადაც რუსეთი ვალდებულია, ეს ელცინის დროს არის და შევარდნაძის დროს მიღებული, რუსეთი ვალდებულია გაიყვანოს თავისი ჯარები საქართველოდან პირწმინდად, როგორც ასეთი. ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ, დავიცვათ ეს, რაც არ უნდა დიდი ფასი ასე ვთქვათ გადავიხადოთ ამაში, იმიტომ რომ ჩვენი ერთადერთი გარანტია, ახლა მოგეხსენებათ თუ რუსეთი გავიდა აქედან, ვინ შეიძლება იყოს და ჩვენი თავშესაფარი უნდა იყოს ევროპაში და დასავლეთში. ევროკავშირი და როგორც კონსტიტუციაში გვიწერია ჩრდილოატლანტურ სამყაროსთან ასე ვთქვათ ურთიერთობა და თავდაცვის მექანიზმების ასე ვთქვათ დაცვა და უზრუნველყოფა. თუ სხვა ადამიანებს სხვა აზრი აქვთ, მაშინ შეცვალონ ეს კონსტიტუცია, გამოვიდნენ ამ იდეით, იდეები ჩაატარონ არჩევნები ამ სახით და თუ მოიგებენ, რა თქმა უნდა, შემდგომ მოსახლეობა ვალდებული იქნება დაემორჩილოს, მაგრამ არ ამგონია ეს ასე შეიცვალოს. ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ სწორი გზაზე, სწორი ნაბიჯი ასე ვთქვათ გადავდგათ აი ამ მიმართულებით. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ გაუძლებთ აი ამ ძალიან დიდ დატვირთვას, აი ამ ბედისწერას. ახლა უნდა გითხრათ, რომ სულ ახლახან ჩამოვედი კოლხეთში გახდეთ იქ ზუგდიდში, დარჩელში, ანაკლიაში და ახლომახო ტერიტორიებში და იქ მოგეხსენებათ ადმინისტრაციული საზღვარი გადის აფხაზეთთან, გალის რაიონთან და მე ხშირად ვარ ხოლმე, როგორც კი იქ მიწეს ყოფნა, მივდივარ ხოლმე განსაკუთრებით აი ორსანტეს მასთან ჩემი ნათოსაობა და ახლობელი ადამიანი იქ ახლომახლო ცხოვრობს და უხდებათ ასე ვთქვათ იქ მიმოქცევა რა და უნდა იქნას რომ ძალიან ესეთი იმ საზღვარს უყურებ რაღაც ნოსტალგია მიყრობს ხოლმე რაღაც ამდაგვარი განცდები მაქვს ეს არის ტკივილის რომანტიზმის და განახლების სურვილი რომ ჩვენ დავბრუნდები და გადავლახავთ იმ ბარიერს რომელიც ხელოვნურად არის ასე ვთქვათ აქ აღმართული ძალიან დიდი ძალის ხმევა გვჭირდება და ეროვნული თანხმობა იმის გათვალისწინებით რომ აი რუსეთმა მიიღო თავისთვის ვითომ სასიკეთო ის რომ უჩამჩირესი თავისი საზღვაო ბაზა უნდა განამწესოს და იქ რასთანაც არის ეს დაკავშირებული კარგად მოგეხსენებათ როგორც ასეთი აქ ძალიან დიდი საშიშროება არის ჩადებული და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ერთობლივად უნდა მივიდეთ იმ დასკვნამდე რომ სწორი ნაბიჯი გადავდგათ აი ამ თვალსაზრით ამ ოჩამჩირის ბაზის დატოვება დაკანონება და ლეგიტიმაცია ნიშნავს საერთოდ
cartul e sahamte pe obreu vistașila, sama srule pasul e geblobit geomnevit. Amitom, mei imeți gamut cam dro, ogorțcaile supleba, se se opotenția de rastavaria, mosahleubis, udides, umraulesobas, ecopa, nebeluba, gamzleuba, goniereba, politicuri cultura, rom, aia sabe de seru, nabiji gadau la hotta, gavidet, asetcat ponsra. Kideu meu remis gatuale se ne tu somheci la procese bidaic, da, iz giumri, iz bazaruari, somheci, iz ukoe haerși, iar iz ceamu kidebuli, da, ruset sagmo otortuli probleme bieri sam tu al sazresit. Aseve udidesit kivili, minda dam, cuhareba, gamuhato, Ierusalimși, da, Israelși, mimdinare procese bisadmi, განსაკუთრებით უდანაშაულო ბავშვების, რომელი მხრიდანაც არ უნდა იყოს დაღუპული, მიუსამძიმრო და დედი გულის ტკივილი გამოხატო. საუბედუროდ კაცობრიობა ვერ მივიდა იმ დასკვნამდე, რომ კაცმოყვარეობა, მაჰატმა განგის გზა, შარლ დე გოლის გზა და მსგავსი ადამიანების გზამ გაიმარჯვეს და ეს დროშა მაღლა აწიო. საუბედუროდ ესეთი ადამიანები დღევანდელ პოლიტიკაში არ არიან და რომ ციყვნენ ძალიან დიდი პრობლემები ექნებათ. მაგრამ იმედი ცოცხლობს ადამიანი და მე ვფიქრობ, რომ მაინც გონიერება გაიმარჯვებს, კომპრომისი გაიმარჯვებს და რა ვიცი, მე ესე მინდა ვისურვო, თუმცა ძალიან კარგად მესმის, რომ ეს ურთულესი რაღაცა იქნება ამ ტერორიზმის უბედურებისა და გაუტანელობის ჟამს. Ai am თვალსაზრისით მინდა დავამთავრო ჩემი ასე ვთქვათ გამოსვლა, ყველა სიკეთე გისურვოთ და იმედს გამოსვლამ, რომ ჩვენი თანამშრომლობა ნაყოფიერი პარტნიორული ასე ვთქვათ იქნება და იგივე ემიგრაციის თემით რომ დავამთავროთ, ის ემიგრანტები რომლებიც დღეს იქ არიან და განიცდიან ასე ვთქვათ მთელ რიგ პრობლემებს, ისეთ დონეზე ასულიყვნენ როგორც ეს არის მოზმე სომხეთში, როგორც ეს არის თურქეთში. Როდესაც იქა ორი წარმომადგენლები უკვე ჩვენ დღევანდელ პოლიტიკურ პროცესებში აქტიურ მონაწილეობას ღებულობენ და თავიანთი კვოტა აქვთ პარლამენტში და თავიანთ ასე ვთქვათ ვალდებულებას ეხდიან. ანუ ხიდი არის გადებული ემიგრატულ საქართველოსა და დღევანდელ საქართველოს შორის. იმედი მინდა გამოთქვა, რომ ეს ნაყოფიერად იქნება წარმართული და ეს მთელი რიგი ინსტიტუტები ამას სერიოზულად გამოეხმარებიან და შესაბამისი რეზონანსი დამყარდება. აი გმადოთ, ესე თქვაც მინდოდა, შევხვდებით ალბათ ერთ კვირაში, იქნება ეს ფორმატი და თქვენ თვითონ იხილავთ თუ რა პერსპექტივა და რა გზას უნდა დავადგეთ. მადლობთ ყურადღებისათვის.